ჩვენ ამ მასთან დაკავშირებით მუდმივად ერთი და იგივეს საუბრობთ და მუდმივად ერთი და იგივეს ვამბობთ. და ვამბობთ შემდეგს, რომ სანქციები უნდა გაძლიერდეს, გაღრმავდეს, იყოს არა მხოლოდ რაღაცა მოკლე პერიოდით, არამედ იყოს დროში განცობილი. უკრაინის საკითხი და ყირიმის საკითხი ყოველთვის ძალიან მაღლა უნდა იდგეს საერთაშორისო დისკუსიების დღის წესრიგში და საქართველოს საკითხიც ამ კონტექსტშივე ასევე უნდა ისევ ძალიან მაღალ დღის წესრიგში საერთაშორისო დისკუსიების, საერთაშორისო დებატების და საერთაშორისო აზრის ჩამოყალიბებისა ძალიან მაღლა უნდა ავიდეს. სანქციების გაღმავება და მეთოდური განხორციელება, ეს არის ის, რასაც ცდილობს დასავლეთი. ამ თვალსაზრისით ჩვენ ვართ თავიდან ბოლომდე თანამდები და მხარს უჭერთ და გვერდით უდგევართ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს. იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ მათ სწორი პოზიცია გააჩნიათ, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ რეალურად მარტო პირისპირ არ უნდა დავრჩეთ რუსეთთან, არამედ მუდმივად უნდა ვისაუბროთ ჩვენ პარტნიორებთან.